დიდგორი არ დამთავრებულა ის მუდამ იქნება დიდგორი სომის გმირები გაიხსენეს და მათი სული მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს დღეს სამების საკათედრო ტაძარში კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ 1021 წლის 12 აგვისტოს მნიშვნელობაზე ისაუბრა დავით აღმაშენებელს რომელმაც ისე დაგეგმა ისე მოაწყო რომ გამარჯვება იყო აუცილებელი და გარდაუვალი ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს რაცა ადამიანმა უნდა სიბრძნე გამოიჩინოს უპირველეს ყოვლისა წმინდა მამები ამბობენ რომ შენ თუ გაიმარჯვებ შენს თავზე შენ ყველგან გამარჯვებული იქნები დიდგორი არ დამთავრებულა სანამ ჩვენ ცხოვრობთ სანამ ჩვენ ვარსებობთ დიდგორი მუდამ იქნება არ უნდა შეგვეშინდეს დიდგორის ბრძოლებისაგან